მოგესალმებით მეგობრებო, მე დღეს გადავიღებ Car Parking-ს. დღეს მე და ჩემი მეგობარი დავიწყებთ სერიალებს და მოკლედ იმედია მოგეწონებათ და დავიწყებთ. რა თქმა უნდა, გამოიწერეთ, დახარჯეთ, დალაიქეთ ვიდეო. ზარი ხილად დააჭირეთ. აუცილებლად. და გადააზიარეთ ეს ვიდეო. დიახ. აუ, კაროჩე და ეს მე სამსახურში რომ იმუშაოს, ვინმე არ გამოჩნდა რა, მანქანას მაინც გავანიავებ რა. ესე წავალ. გავანიავებ რა. ცოტა ხნით მერე ტელეფონში ჩავხედავ. ეს ვინ მოვიდა? კაი, შეიძლება მანქანა უნდა შეაკეთოს. გავანიავე აქეთაც გადმოვაყენე მანქანა, იმის მანქანაც გავუკეთე და ბევრი საქმე გავაკეთე. მაგრამ მინდა რომ ახლა ვიღაცამ იმუშაოს ჩემთან რა, საქმეები მაქვს მეც საზღვარგარეთ მივდივარ შეიძლება რა. და მოიცადე ტელეფონში ჩავხედო ერთი ცოტა ხნით. так, მესიჯებში რა ხდება? ვა! ერთი ვიღაცა ეძებს სამსახურს, აი აგე, ქპმ ედიტორ. დაურეკო 1 5 7 7 61 79 80. ალო? ალო? თქვენ ეძებთ სამსახურს? კი. და მე მინდა რომ თქვენ მუშაობთ ჩემ სამსახურს და კოორდინატებს გამოგიგზავნით და მოხვალთ? კი. კარგი. ერთი გავუგზავნო კოორდინატები. აჰა, გავუგზავნე უკვე. მოვიდა უკვე კოორდინატები და მოხვალთ? კი. კარგით. ხომ იცით რომ სამუშაო არის სახელოსნო? კი. ერკვევით მაგ პროფესიაში? კი, ძალიან. მაგაზე დავდიოდი ორი წელი. ვა. კარგი. და ჩვენ ახლა აქ რაღაც მივასუფთო მოვუცებთ რომ არ შევრცხეთ იმ კაცთან. მოდი ისინი აქ დავალაგოთ. და აქ შევიდეთ აბა. всё, აბა ესეც დავალაგოთ კარატაში რაები გვაქვს ორ ეს აქ იყოს ეს ლამაზად. რამდენი რაღაცა მიყრიდი, მაგრამ დავალაგე. ესეც დავალაგე, ესეც. всё, დალაგებული. მოვიდა უკვე. აი მოვიდა ხო. მიაყენე მანქანა, მოდი, მოდი, მიდი. მზადნით მოდი ახლა. მზადნით. კარგი. მიაყენე, დავაი, მოტეხე. მოტეხე. всё. გადი გზაზე? მიაყენე ახლა ასე. всё, დავაი. так. ჩემი ძმა, შენ მანქანებს გააკეთებ, ხო? ხო. ხელფასი რამდენი გინდა? 5000 რა. 5000? კარგი. მაშინ ახლა შენ აიღე 100 1000 გჩუქნი და რომ იმუშავებ, მაშინ დაგირიცხავ 5000. გაწყობს? კი. მადლობა ძალიან დიდი. არაფრის. ახლა მე მივდივარ საზღვარგარეთ, ხო მანქანა გაწიე რომ მოიმას და გავიდე. საზღვარგარეთ მივდივარ და რომ ჩამოვალ, იმედია ბევრ მანქანას და ფულს დამახვედრ. გენდობი. დამცავე რა. მოდი, მოდი, მოდი. მოდი. მოდი ხო? всё, ჯიგარი ხარ. წავე. მოიცადე ერთი დაურეკო ჩემ ბიძაშვილს, რომ საზღვარგარეთ მივდივარ და დამხტეს იქა. ალო. ალო? საზღვარგარეთ მოვდივარ და ხომ დამხვდები რა? კი. რო ჩამოვალ. კი. კაი. ბარგი მიმატანიე, ბრაბუსი წამოიყვანე, ბევრი ბარგი მაქვს რა.. კარგი. ნახვამდის. ახლა წავიდეთ, მოდი. ასე და შევხვდებით. ჩავდივართ მეგობრებო აეროპორტში უკვე დაღამდა თან, დაღამდა. და იმედია დაგვხვდება ჩემი მეგობარი ირაკლი. კარგი, ჩავიდეთ აეროპორტში რა და გაგიბრუნდებით. ერთი მივიდე რა. აქ არის ხომ? აგერ არის ხო ტრაფიკი. მას გაყვანა რა თქმა. სალამი ირაკლი, რამდენი ხანია არ მინახიხარ ბიჭიო. სალამი, სალამი. მოდი ჩაგიხვიდე. გადავიტანოთ ბაგაჟიდან რაღაცეები რა. მოიცადე, მივაყენებ. მიაყენე. აჰა. აღე თუ აღებ ბაგაჟს. აჰა, აუ. არ იგზება. უკან კარში ჩავსვათ რა. აი, მოიცადე ავიღო. ვა. ფუხ, გადავიტანე. ისეთ ისეთ გადავიტანე. всё. ეს მესამდო ადგილას რომ მივაყენოთ მანქანას, სად წავიყვანოთ? შენი? ხო. მე დავჯდები და მივაყენე, ხო? კარგი, მოიცა გადმოვიდე. პავაროტნიკი გამორთე რა. მე მაგანამდე ჩაგიჯდები, მანქანაში ჩავჯდები შენსაც გულზე. აქ თვითნავის ადგილას შევაყენოთ. ხო, მაქამდე შევაყენოთ. მიაყენე მაქა. მოდი, მოდი ჩემთან, მოდი. არა ხო, ამდენი ხანი რატო არ ჩამოხვედი? რავი ბიჭო, რა თქმა გააჭირვა საქმე ჩემმა. შესვენებაზე კი რავი რა ტექნოლოგია აღარ ნახე. გააჩერეს იმენა ჰაერს. რამდენი მნიშვნელობა ყავს? 10 საათია. რა. აი გავიდეთ მაშინას და ახლა სად წავიდეთ? მოიცადე შენ სახლში წამიყვანე რა. აი მომეცი. დავაწყებ. ჩავიდეთ ბა. მეგობრებო, მივიდივართ უკვე მის სახლში და იმედია მალე ჩავალთ რა. ჩამოვედით მეგობრებო, მიაყენე აქა. შედი. სო. რავი რა, ძალიან დიდი გზა გამოვიარეთ და ჩამოვედით მის სახლში. ძალიან დიდი სახლი გაქვს ისე და ძალიან კარგი. სადა? აი მანქანაში შევიდეთ? ხო. არის? ბიჭო, მოდი. ა. მოიცადე გავაღო. გააღე რა. შედი. შედი? კი. ვა, რა ლამაზი სახლი რა. ეს ყველაფერი შენ გააკეთე? ხო რა, ვაკეთებდი მთელი დღე. ვა, რა მაგარია. ერთი ხელოსანია რა. კი, ეს და თაქვია? ხო. და თამ გაგიკეთა ბიჭო? ხო რა, ერთი ხელოსანია. ეგ ხელოსანი ავიყვანე იმაში, ჩემთან სამუშაოდ. მაგი ჩემი მეგობარია ბიჭო. მართლა? ხო. ძალიან, აუ, უთხარი რომ კარგად გამიკეთოს და სანდო კაცი ვარ უთხარი რა. დაურეკე რა. ალო ბიჭო. ჰ. ანუ შენ ხო სად მუშაობ? მე ერთ ბიჭთან ვმუშაობ, ნიკო TMG ქვია რა. მაგი ახლა მაგი არის ჩემი მეგობარი და შენც ჩემი მეგობარი ხარ. ის არის ჩემი მეგობარი. ხო ბიძაშვილი ვარ. ხო გითხრა დასასვენებლად მივდივარო. კი? ე მაგია. და რა მითხრა იცი? სანდო კაცი ვარ, რომ მანქანები დამახვედროს რო გაკეთებულიო. კარგიო, ახლა ერთ ბემვეს ვაკეთებ და რომ ჩამოვა დავახვედრებ ძალიან მაგარ ბემვეს. კაი. ნახვამდის. კარგი, კარგად. ელაპარიკე ბიჭო? ხო რა. აქ მე სიგარეტს ვეწეოდი რა. ეხა მე გავაკეთებო ბუგატსო და ბუგატს თუ ბემვეს? მე ბემვე დავაბარე. ბემვესაც გავაკეთებო და ბუგატსაცო? ბუგატსაცო. შენ არ იყავი გასულიყავი. მე დავაბარე და საჩუქარს გაგიკეთებ. ვა, მადლობა რა, მადლობა. გაგიკეთებ საჩუქარს. ასე მითხრა. კაი, იმედია შენც გაგიკეთებს ერთს მანქანას რა. მე რაც მინდა. სულ მილიონერი ვარ. ეს მანქანა 1 მილიონი ყიდვა და ვიყიდე. ეხა მაქვს. მეც განა მილიონერი ვარ, პროსტა მუშაობა მინდა რა. ეხა ჩემ ჩამოიაგერ საჩუქარი და დაგახვე საჩუქარი და მოგცე. რა? აი ეს საჩუქარი ჩემგან. რა ბიჭო, არ მინდა ბიჭო რა, არა. ჩემგან საჩუქარი. ვერ ავიღებ. აიღე ეხა. მადლობა. ვიცადე? არ ვერ ვიღებ. ვსიო. ლუდი არ დავლიოთ ბიჭო? დამო რა. სახლში მე შეიძლება სახლში მაქვს. შევიდეთ ეს. წამო. აგერ. მოიცადე, მაცივარი სადა. მაცივარი აგერ მაქვს. ე მქონია ლუდი, მოდი. მოდი. მოდი დავჯდეთ. ხო. აგერ ბურგერი მივიცვი თუ გინდა. ვა რა მაგარი შევჭამა კაცო, ძალიან მშიერი ვარ. შენ ნაჭამი ხარ ხო? ხო. მოდი მერე აგერ დავჯდეთ და რაღაცეებს ვუყურებთ. კარგი. შენ რამდენი დღე ჩები აქ? ერთი სამი-ოთხი დღე რომ გააკეთოს ბარე მანქანა რა. ხო, კაი. თუ გინდა დავჩები ბევრ ხანს. არა, დარჩები, მაგრამ შენმა ხელოსანმა რა მითხრა, იცი? ხო. უნდა დავახვედრო მანქანებიო მე და რომ ჩამოვალ სიურპრიზიც უნდა გავუკეთო. და მალე ჩავიდე, მაინტერესებს უკვე. შეიძლება ერთ დღეში წავიდე უკვე. მოდი, მოდი ხვალ შუა დღეს ჩამიყვან. კი. კაი, მაშინ წავალ დავიძინებ რა. მეძინება დაღლილი ვარ ძალიან. ნუ თვითმფრინავში არ გიძინია? არა, მთელი ღამე გავათენე. კაი, მე წავალ მეც დავიძინებ. სად არის საძინებელი არ ვიცი. მეორე იმაზეა, წამოდი. სართულზე? წამოდი. ვა, შუქია, ათე რამხელა შუქია. მგონი აქაა, ხო? მესამე სართულზეა, ხო? არა. ხო, წავა. აგერ ბილიარდია. ხო, ხვალ ვითამაშოთ შუა დღემდე რა. ეს კაია, ყურიღება აქვს. აუ, დაკეტილი გაქვს ბიჭო. და წამო მეორე ოთახში დავიძინოთ რა. კაი. მეორე ოთახში დაგაძინე. წავალ მეორე სართულზე მაშინ. აი დივანზე ხო არ ვერ დაი. აგერ, მოდი, მოდი. აგერ კატა მყავს, რამეს არ გეგმოთ. კარგი. მადლობა, წავედი მაშინ მე ძილინებისა. ძილინებისა. მოკლედ, ვახ, ძლივს დავიღალე ეს გუშინაც გავათენე მთელი ღამე. გუშინაც გავათენე მთელი ღამე. კი, შუა დღეზე ჩამომიყვანა ჩემმა ძმა კაცმა აქ დამტოვა, ახლა წავიდა ეჩქარებოდა მასაც და წავიდე მეც ერთი რა, რა გააკეთა მანქანა მაინტერესებს. ვახ, მოვედი ტაქსით, მოვედი რომ ჩემი მანქანა გარაჟში ჩავაყენო. ვა, რა მაგარი მანქანა გაგიკეთებია. ეს შენ გააკეთე მართლა? ხო, შენ გაგიკეთე და აგერ ფულიც კი დავაგროვე. მანახე აბა რამდენი? ვა, 200 000 დაგიგროვებია. აქედან შენ ძმაო, ამ ასეთი მანქანა რო გამიკეთე. მოიცადე, ვერ ვღებულობ რაღაცა. ხო, ავიღე. ასეთი მანქანა რომ გამიკეთე, ჩემო ძმაო, შენ მიიღებ კიდევ მოიცადე. 100 000 ლარს, აქედან 200 000 ლარიდან 100 000 ჯუქმის ღე. რატო იყო საჭირო? იმიტომ ასეთი მანქანა გამიკეთე, თან 200 000 ლარი მოიმუშავე. ახლა ბემვეს გაგიკეთებ, რა. კიდევ ბევრეს? არა, ბევრეს არა, შენ ბუგატს. არა. ისე ბემვეც მაგარი იქნებოდა, მაგრამ ბუგატი ყველაზე მაგარი. ხო გაგიკეთე ხო, ყველაზე მაგარი ახლა ბუგატი იქნება. მადლობა ჯიგარი ხარ რა. კაი, მაშინ მოდი აქ დავასრულებთ მეგობრებო ვიდეო. გამოიწერეთ არხი აუცილებლად, დაალაიქეთ ვიდეო და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბაი ბაი.